სახელმწიფო აუდიტის ხელმძღვანელის თანამდებობა კი ისევ ვაკანტურია. ლევან ბეჟაშვილის შემცვლელი პარლამენტის თავმჯდომარის წარდგინებით დეპუტატებმა უნდა დაამტკიცონ. სავარაუდოდ ეს ხვალინდელ რიგგარეშე სესიაზე მოხდება. მანამდე კი კულუარულად უკვე საუბრობენ, რომ შესაძლოა სახელმწიფო აუდიტის გენერალურ აუდიტორად პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ვაკანტურია დანიშნა. განიხილება კიდევ ერთი კანდიდატურა გიორგი ლაცაბიძე, რომელიც ბეჟაშვილის მოადგილე იყო და დღემდე ამ პოსტს იკავებს. მანამდე კი ლაცაბიძე გენერალური პროკურორის პირველი მოადგილე და პროკურატურის საგამოძიებო ნაწილის უფროსი იყო. პარლამენტიდან იმედა დარსალია ისაუბრებს ახლა პირდაპირ ეთერში. იმედა, მოგესალმებით. რა პროგნოზებს საკეთებენ ქართველი დეპუტატები საკადრო ცვლილებასთან დაკავშირებით? პარტიურად უკვე ცნობილია კანდიდატურა, რომელსაც პარლამენტი ხვალგანიხილავს სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელის თანამდებობაზე. ეს გახლავთ ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე ლაშა თურდია. ჩვენ რამდენიმე წუთის ლაშა თურდიას კომიტეტში ვისაუბრეთ. პირად საუბრებში მის კომიტეტის წევრები ადასტურებენ ამ ინფორმაციას, თუმცა ასევე ვისაუბრეთ რამდენიმე წუთის წინ საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერს ზურაბ მელიქიშვილს, რომელიც ამბობს, რომ ის ვერც დაადასტურებს და ვერც უარყოფს ამ ინფორმაციას, რადგან ეს არის პარლამენტის თავმჯდომარის პრეროგატივა. როგორც იცით, გუშინ თანამდებობიდან გადადგა სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელი ლევან ბეჟაშვილი და მის ადგილას სახელდებოდა ნათია მოგელაძის კანდიდატურა, თუმცა დღეს ეს ინფორმაცია უკვე აღარ დასტურდება და ფაქტიურად უკვე საუბარია ლაშა თურდიას კანდიდატურაზე. დიდი მადლობა, იმედა დასწრალია საუბრობ და პირდაპირ ეთერში.